მიმდინარეობს ქვის სარეაბილიტაციო სამუშაოები ქალაქ ხობში. Უკვე ეს სოფლებში დამთავრებულია მაგალითად პატარაფოთი, ჭალადიდი, ახალსოფელი თითქმის დასრულებულ სტადიაშია ესენი. ეხლა ძირითადად დარჩენილი გვაქ კოსტავას ქუჩა, სტალინის ქუჩა, გადაბმები, შეერთებები და რომლად თარდება ყველაფერი წინსლებით ვარ. ხალისხიანად კეთდება, სრულდება სამუშაო საქმიანობა. Არის ნორმალური სიტუაცია, ხალხი წყაყოფილია, ძირითადად დასაქმებულია ადგილობრივი მოსახლეობა, ხელფასები დროულია, კომპანია დროულად გამარაგებს სამშენებლო მასალებით. სექტემბრის ბოლოს სისტემაში უნდა ჩაერთოს სათავო ნაგებობა, წყება იმის მშენებლობა, პირველად მაგისტრალები მშენებლობა უნდა დაამთავროს და შემდგომში სათავო ნაგებობასაც უნდა მივხვდეთ, სათავო ნაგებობიდან მერე ჩავრთად ამ სისტემას, ტესტირება მოხდება ამის სისტემის და თუ იქნა ყველაფერი ნორმალურად, სექტემბრის ბოლოსთვის წყალი უნდა ჩაერთოს და ხობს ექნება ახალი რეაბილიტებული 24 საათიანი წყალმომარაგების სისტემა.